Changing that. Socialist. But that percent is a rather rare tumor called pheochromocytoma. With regard to conflicts of interest, it affects between 0.01% of უმოკლედად მუშაობდა ამ დღეების შესაქმნელად. Dear colleagues and guests. მართლაც საინტერესო სპიკერებით დახუნძლულია მთლიანად ეს ღონისძიება და ეს არის ალბათ მიზეზი, რის გამოც განსაკუთრებულად საინტერესოა თვითონ მთლიანად ღონისძიება. გამორჩეული სპეციალისტები, გამორჩეული პროფესორები შეერთებული შტატებიდან, პროფესორები, რომლებიც წაიკითხავენ არ ვიცი, მოხსენებებს იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ ხედავენ აი სხვადასხვა პათოლოგიების შესახებ, ენდოკრინული პათოლოგიების შესახებ, საკუთარ ხედვას გააცნობენ ჩვენ ექიმებს და ეს არის მართლაც არაჩვეულებრივი შესაძლებლობა ერთის მხრივ არა ზოგადად და უბრალოდ გამოცდილების გაზიარებისთვის, არამედ ახალი ძალიან მნიშვნელოვანი მიგნებების შესახებ ინფორმაციის გაზიარებისთვის. ეს რა თქმა უნდა არის კარგი შესაძლებლობა, რომ დაიხვეწოს ქართული ჯანდაცვის სისტემა და რასაკვირველია, რომ ეს ყველასთვის სასარგებლო მოდელია თანამშრომლობისა. აი აქედან გამომდინარე არის ჩვენი სამინისტროს დაინტერესებაც, რომ რაც შეიძლება მეტად წავახალისოთ და მეტად სტიმულირება მოვახდინოთ ასეთი ტიპის აქტივობებისა, რომლის მთავარი ამოცანაც არის კვალიფიკაციის დონის ამაღლება მთლიანად ჯანდაცვის სისტემაში. მეიოს კლინიკა მსოფლიო ლიდერი კლინიკა არის რეიტინგით ნომერ პირველი ჰოსპიტალი მსოფლიოში და ჩვენთვის მართლაც დიდი მნიშვნელობის არის ამ ექიმთა გუნდის მასპინძლობა. ორი დღის განმავლობაში ჩვენ განვიხილავთ კლინიკურ შემთხვევებზე დაფუძნებულ ლექციებს. მონაწილეობას მიიღებენ ფორუმში მეიოს კლინიკის ექიმებთან ერთად ქართველი ექიმები და ვფიქრობ, ეს ძალიან ღირებული არის არა მხოლოდ აქ დამსწრე ექიმებისთვის, ჩვენი პაციენტებისთვის, ასევე მთელი ქვეყნისთვის. This forum is all about endocrinology, which is a very complex system in the body, and it's important for clinicians to learn the latest developments across the field of endocrinology, and it's really that knowledge that then enhances patient care across the world. And it's fantastic that Georgia is holding this forum.